ბავშვებო, ახალგაზრდებო, ძალიან მიხარია, რომ დღეს მაგ შესაძლებლობა შეგხვდეთ და გესაუბროთ იმ საკითხებზე, რომელზეც მე დიდი ხანია ვფიქრობ, როგორც ლინგვისტი, როგორც ლექსიკოგრაფი და მინდა დაგანახოთ ის როგორ ხედავ მე თანამედროვე ქართულ ენაში მიმდინარე პროცესებს და იმედია რომ ჩვენი ლექცია ინტერაქციული იქნება და თქვენს რაღაცნაირად გარკვეულ თქვენს მოსაზრებებს მოგვაწოდებთ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც მინდა გესაუბროთ. ეს ლექცია ამ დარბაზში რომ ტარდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებო. ეს არის ყოფილი ეკლესია, აი ხედავთ გუმბათი დაკურებს თავზე. შემდეგ ჩვენი გაწითლებისა და გასაბჭოების შემდეგ, რა თქმა უნდა, ეკლესია გაიტანეს უნივერსიტეტიდან და შემდეგ უნივერსიტეტმა აღადგინა ეკლესია, რომელიც მის ეზოშია და დავით აღმაშენებლის სახელს ატარებს. ამ დარბაზში ძალიან ამაღელვებელია დღეს ჩვენი შეხვედრა, იმიტომ რომ ხელმარჯვნივ დიდი ივანე ჯავახიშვილის საწერი მაგიდა შემოგვყურებს და არის მისი მემორიალური ნივთები, რომელსაც ალბათ თქვენ ლექციის შემდეგ დაათვალიერებთ. თავისთავად ეს ციკლი ლექციების, როგორც უკვე იცით, ეთმობა საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის თავს. თქვენ იცით, რომ 26 მაისს უკვე 100 წელი შესრულდება იმ დღიდან, როდესაც ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, მაგრამ რა არის დამოუკიდებლობა, ბავშვებო? დამოუკიდებლობა ხომ არ არის რაღაც აბსტრაქტული რამ, ხომ? ის ხომ ძალიან კონკრეტული რაღაცეებისაგან შედგება. ამიტომ მე მინდა დღეს თქვენი ყურადღება გავამახვილო ჩვენი დამოუკიდებლობის ერთ-ერთ ისეთ მნიშვნელოვან კომპონენტზე, როგორიც არის ჩვენი ენა. მე დღეს თქვენთან სასაუბროდ გამოვიტანე ასეთი სათაური: ენა და კულტურის ეკოლოგია. ეკოლოგია ყველამ ვიცით რა არის. დაბინძურებულია ჩვენი ეკოლოგია, ბავშვებო. ძალიან დაბინძურებულია, ხო? ძალიან ბევრი გამონაბოლქვი ქალაქში, ყველანი გძნობთ, როგორ არის ჰაერი დაბინძურებული, რომელსაც ჩვენ სუნთქავთ. ანუ ჩვენი ფიზიკური ეკოლოგია საკმაოდ დაბინძურებულია. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არსებობს კიდევ მეორე ეკოლოგია, ეს არის კულტურის ეკოლოგია და ეს ტერმინი 1989 წელს სტატიაში ეკოლოგია და კულტურა გამოიყენა პირველად ცნობილმა ქართველმა ენათმეცნიერმა თამაზ გამყრელიძემ. ნახეთ რა წერს ის. ჩვენ თელ ყურადღებას მივაპყრობთ ფიზიკურ ბიოლოგიურ ეკოლოგიას და თითქმის მთლიანად უგულებელყოფთ კულტურის ეკოლოგიის პრობლემებს. მაშინ როდესაც მთელი მსოფლიოს ხალხებს და განსაკუთრებით მცირერიცხოვან ერებს ფიზიკური გარემოს სიწმინდის დაცვაზე არანაკლებ მწვავედ აწუხებთ ეროვნული კულტურისა და ენის გადარჩენის, თავიანთ ესთეტიკურ და ეთიკურ ფასეულობათა დაცვის საკითხები. 1989 წელს ქართულ ენას დიდი საშიშროება ემუქრებოდა, განსხვავებით 1978 წლისაგან, როდესაც საერთოდ ამოღება იყო გამიზნული ქართული ენისა კონსტიტუციიდან და ამან შექმნა კიდევაც 14 აპრილი. თქვენ იცით, რომ სწორედ ამ უნივერსიტეტიდან დაიძრა ის დიდი საპროტესტო ტალღა ქართველი ახალგაზრდებისა, ქართველი სტუდენტებისა, რომელიც დამთავრდა იმით, რომ საბჭოთა მანქანამ, სახელმწიფო მანქანამ უკან დაიხია და ქართული ენა დარჩა კონსტიტუციაში, როგორც ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ენა. მაგრამ მარტო სახელმწიფო ენის სტატუსი არ არის ხომ საკმარისი ქართულ ენას, მაშინ სერიოზული საფრთხე ემუქრებოდა. დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ქვეყანა, ხომ ბავშვებო? როგორ ფიქრობთ, დღეს რამე საფრთხე ემუქრება ქართულ ენას? თქვენ როგორ აღიქვამთ თანამედროვე ქართულ ენას? ემუქრება რამე საფრთხე დღეს ქართულ ენას? არის რამე ისეთი პროცესები ენაში, რაც თქვენ არ მოგწონთ? ბარბარიზმები? აბა გისმენთ. საიდან შემოდის დღეს ეს ბარბარიზმები, ბავშვებო, ქართულ ენაში ძირითადად? ძირითადად დღეს ინგლისური ენიდან შემოდის, მაგრამ რუსული ენიდან შემოსული ბარბარიზმებიც არანაკლებად გვაქვს ხომ ენაში? ესე იგი, მანქანის, ავტომანქანის მაღაზიაში, რაც არ უნდა მაღალი კლასის მაღაზია იყოს, დეტალს, თქვათ, მინას აწმენს, აუცილებლად მიუწერენ ფრჩხილებში დვორნიკებს.
იმიტომ რომ ხელოსანს მინასაწმენდი არ ესმის რა არის, იმან უნდა ნახოს აუცილებლად დვორნიკი. რუსული ენიდან ჩვენ ძალიან ბევრი ბარბარიზმი შემოგვრჩა და შეიძლება ბევრი არც აცნობიერებს, რომ ეს სიტყვა არ არის და უშად ქართული სიტყვა არის ბარბარიზმი და არის ხორცმეტი. მაგრამ დღეს რა ხდება ენაში? დღეს იმ რუსულ ბარბარიზმებს, რომლისაგანაც ენა ვერ გავწმინდეთ, ემატება უკვე ინგლისური ენიდან შემოსული ბარბარიზმები. ამასთანავე ერთ შეხვედრაზე ვიყავი და აი ესეთი წინადადება მინდა გითხრათ, რაც იქ ითქვა. დასკიპე, დანექსტე და დაარეპორტე. დასკიპე, დანექსტე და დაარეპორტე. მე რა თქმა უნდა იმ დღესვე სამივე სიტყვა შევიტანე ჩვენი ბარბარიზმების ლექსიკონში. დასკიპე. ხვდებით რას ნიშნავს? გამოტოვე. To skip, ხო? დანექსტე. შემდეგზე გადადი. დაარეპორტე. შეატყობინე. To report. გვჭირდება ეს სიტყვები? არ შეიძლება რომ ვთქვათ გამოტოვე, გადადი შემდეგზე და შეატყობინე. ხო, რაღაცის შესახებ. დაედიტე აჯენდა და დამიფორვარდე. ჩემი სპიჩის bullet point-ებია. კლიენტების ფიდბექი ახალ ჩელენჯად იქცა კომპანიისათვის. მოგწონთ ბავშვებო ესეთი ქართული? ა? ძალიან მიხარია რომ მეუბნებით რომ არ მოგწონთ. დაედიტე აჯენდა არის დღის წესრიგი ჩაასწორე და დამიფორვარდე გადმომიგზავნე. ჩემი სპიჩის bullet point-ები, ანუ ჩემი გამოსვლის, ჩემი სიტყვის ძირითადი საკითხები. კლიენტების ფიდბექი, ანუ მომხმარებელთა გამოხმაურება, ჩელენჯად, ანუ ახალ გამოწვევად იქცა კომპანიისათვის. ხედავთ, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შეგვიძლია ვთქვათ ქართულად, ხო? ანუ გვაქვს ენა დაბინძურებული. ძალიან კარგია, რომ თქვენ ამას ხვდებით. კოკამ კრეატიული დრაივი შემოიტანა ჩვენს თიმში. კოკამ შემოქმედებითი მუხტი შემოიტანა ჩვენს გუნდში. ავადმყოფი ემერჯენსით მიიყვანეს ჰოსპიტალის რეცეფშენში. ჩაუტარეს ობზერვაცია და გადაიყვანეს ურგენტული ოპერაციის გასაკეთებლად. აი როგორ გეღიმებათ და გეცინებათ, არა? ავადმყოფი სასწრაფო დახმარებით მიიყვანეს საავადმყოფოს მიმღებ განყოფილებაში, გამოიგულიეს და გადაიყვანეს სასწრაფო ოპერაციის გასაკეთებლად. მოკლედ, რას აღარ გაიგონებ დღეს, დასკიპვისა და დანექსტისა არ იყოს ბავშვებო. დააპდეითება, დასინვა, დაკლიკვა, დალაიქება, დათაგვა, დაფორვარდება, დაკენსელება, დალიქვა, აროგანტული. დისემინაცია, დედლაინი, დეიოფი, დესტინაცია, დრაივი, სკილები, სტაფი, აჯენდა, ლიდერშიპი. ჩემი შვილიშვილების სკოლის სკოლიდან ყოველ დღე თითო რაღაცა ახალ იმას მოიტანენ. მაგალითად, სნეკი. თქვენ მიგაქვთ სკოლაში სნეკი? სნეკი, რომელსაც აქვს მშვენიერი ქართული შესატყვისი ხემსი, წახემსება. ან ლოქერი, რომელშიც ისინი რაღაც წიგნებს და რეულებს ინახავენ, ლოქერ, უჯრა. რეალურად, იცით, ეს პროცესი, რომელიც დაიწყო როგორც თითო ოროლა სიტყვის, ასე ვთქვათ, ფრთხილად შემოღწევა ქართულ ენაში, ხო? ეს იყო ფართი, გახსოვთ პირველად, ივენთი, event holy და ასე შემდეგ. დღეს რეალურად ეს იქცა ძალიან სერიოზულ. ეს სად გადახტა? უკაცრავად ეთყობა ხელს ვაჭერდი და წინ გადავიდა. არა უშავს, ეხლავე დაუბრუნდებით და ხო. მაშსა და მე ეს იქცა ზვავად ეს პროცესი და რეალურად რასაც ჩვენ ბარბარიზმებს ვუწოდებთ ბავშვებო, ეს არის ის, რასაც ქართულ ენაში აქვს შესატყვისი. ეს სიტყვები არ ჭირდება ქართულ ენას, იმიტომ რომ ამ სიტყვების შემოსვლით ჩვენ პრაქტიკულად მათ შესატყვის ქართულ სიტყვებს დევნით ენიდან. მაგალითად, დისემინაცია, ეხლავე არის გავრცელება, დედლაინი ბოლოვა და დეიოფი ერთდღიანი შეულება, დესტინაცია, საქართველოს ტურიზმის მთავარი დესტინაცია. ნუ ეს გაუთავებელი ვიზიტორები, რომლებიც საქართველოსში ჩამოდიან და ასე შემდეგ. სწორედ ამის გამო, რომ ამ პროცესმა ძალიან უკონტროლო სახე მიიღო, ჩვენ მე წარმოვადგენ უნივერსიტეტის ლექსიკოგრაფიულ ცენტრს, ჩვენ ვართ ლექსიკოგრაფები, ჩვენ ვმუშაობთ ინგლისურ-ქართულ ლექსიკონებზე. ვართ ინგლისური ენის სპეციალისტები და ამიტომ ბუნებრივია ძალიან კარგად ვგრძნობთ იმ პროცესებს, იმ გავლენას, რასაც ინგლისური ენა ახდენს თანამედროვე ქართულ ენაზე. ამიტომ ჩვენ წამოვიწყეთ მოძრაობა, რომელიც სოციალურ ქსელში არის აი ამ მისამართზე, ჰეშტეგით არაბარბარიზმებს. მე მინდა გთხოვოთ, რომ თუ თქვენ ეს პრობლემა, ჰეშტეგი უკვე ტერმინად შემოვიდა და
აი მე რე ნახოთ იქნებ თქვენ ახალგაზრდებმა რაიმე კარგი ტერმინი შემოგთავაზოთ, როგორ რითი ჩავანაცვლოთ ის. დაუმეგობრდით აი ამ გვერდს, ვისაც ეს თემა გაწუხებთ, აქ ჩვენ ყოველდღიურად ძალიან ბევრ და საინტერესო ინფორმაციას ვაქვეყნებთ თანამედროვე ქართულ ენაში მიმდინარე პროცესებზე. შარშან ჩვენ მქონდა ესეთი აქცია, გამოწვევა, მაისურების აქცია. აი ესე არ მოგიკრავთ თვალი ბავშვებო, სოციალურ ქსელში საკმაოდ პოპულარული გახდა ეს მოძრაობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მათ შორის კოლამაც მიიღო ამ აქციაში მონაწილეობა. აქციის მონაწილეს უნდა დაემზადებინა მაისური, რომელსაც წინ ეწერა არა ბარბარიზმებს, ხოლო უკან უნდა დაეწერა რომელიმე ბარბარიზმი, რომელიც მას განსაკუთრებულად აღიზიანებდა, გადაეხაზა, გადაიღო სურათი და გამოეგზავნა და ეს სურათი იდებოდა გვერდზე. ასე დაიწყეთ ბარბარიზმების შეგროვება. თქვენ წარმოიდგინეთ, ბევრი ისეთი ბარბარიზმი გავიგე, რომელიც მე ისეთი ბარბარიზმი გამოგვიგზავნეს, რომელიც მე საერთოდ არც გამეგონა. მაგალითად, დასინვა ალბათ იცით, ხო? დამსინა და არ მიპასუხა. ან დასინა ჩემი შეტყობინება, ალბათ იცით. დაბუსტვა მე მაგალითად არ ვიცოდი. დაბუსტვა. იცით რას ნიშნავს? დაბუსტეთ თქვენი რეკლამა, ანუ გაზარდეთ მისი პოპულარობა. თქვენი თუ ბუსტ. ამის შემდეგ მე მინდა გითხრათ, რომ მე როგორც ლექსიკოგრაფმა გამოვიგონე ახალი ჟანრი ლექსიკონის. ბარბარიზმების ლექსიკონი ასეთი რამ სამყაროში არ არსებობს ბავშვებო, მაგრამ გაჭირვება მიჩვენეთ და გაქცევას გიჩვენებთო, ხო, ქართველი კაცის ნათქვამია და ამიტომ ჩვენ გამოვიგონეთ ბარბარიზმების ლექსიკონი. აი შარშან სწორედ ქართული ენის დღეს უნივერსიტეტში წარუდგინეთ საზოგადოებას ეს ჩვენი პატარა ბარბარიზმების ლექსიკონი, რომელშიც შევიდა 300-ზე მეტი ინგლისური წარმომავლობის ბარბარიზმი. აი ნახეთ, ბიჭუნა აგდებს ნაგვის ურნაში ბარბარიზმის ინსპირაცია, ხოლო გოგონა ანგელოზის ფრთებით გოგონას მოაქვს შტაგონება, ესეთი პატარა იუმორისტული ნახატი წაუმძღვარეთ მას და აი ნახეთ, როგორ გამოიყურება ეს ლექსიკონი. დაბუსტვა, ანუ გადახაზულია ბარბარიზმი, გვერდით არის მიწერილი მისი წყარო, ამ შემთხვევაში არის ინგლისური, შემდეგ არის შესატყვისი, მისი შესატყვისი, ან ქართული სიტყვებით, ახლა რეკლამაც და პოპულარობაც არ არის ქართული სიტყვა, ეს არის სიტყვები, რომლებიც უკვე კარგახანია ენაში შემოსულია და ენაში დამკვიდრებულია, ასე ვთქვათ. და აი ასეთი სახით, ვიზაფრი, უვიზო, დუთიფრი, არ ვიცი აეროპორტში თუ მოხვედრილ ხარ თუ იმე, დუთიფრი პირველი არის, რაც თვალში მოხვდება ეკალივით. ამის შემდეგ ჩვენ გავაკეთეთ ბარბარიზმების ონლაინ ლექსიკონი. ეს ლექსიკონი განთავსებულია მისამართზე barbarism.gym. ეს არის ონლაინ ლექსიკონი, რომელშიც დღეისათვის არის თავმოყრილი 1100-ზე მეტი ბარბარიზმი. აქ არის შესული როგორც ინგლისური წარმომავლობის ბარბარიზმები, ასევე არის რუსული წარმომავლობის ბარბარიზმები. აი ეს არის ბარბარიზმი, შემდეგ არის შესატყვისი, მისი ინგლისური და რუსული წყარო, შემდეგ არის ქართული შესატყვისი და ნუ ზოგიერთ განსაკუთრებით ინგლისურს მაგალითებიც აქვს. აი შეხედეთ, ეს არის მოწონების სიმბოლო, ამას თუ დააჭერთ ხელს, აქ დაიწერება +1 ან +2, ესე იგი მოგეწონათ ქართული შესატყვისი, თუ არ მოგეწონათ, ამას დააჭერთ ხელს და -ი დაიწერება. ამითი შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ კომენტარი, თქვათ რომელიღაცა ბარბარიზმი ვერ იპოვეთ ლექსიკონში და ეს მოვა ჩვენთან ეს წერილი და ეს ბარბარიზმი დაემატება, ასეთი არაერთი ბარბარიზმი დაემატა. ეს კი არის ღილაკი, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ თქვენი Facebook-ის გვერდზე, გააქვთ Facebook-ის გვერდები ბავშვებო, ხართ Facebook-ში. შეგიძლიათ თქვენი Facebook-ის გვერდზე, ვისაც გაქვთ, გააზიაროთ ნებისმიერი ბარბარიზმი და ასე თქვათ პოპულარიზაცია გაუწიოთ მას თქვენი მეგობრების წრეში. გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ასეთი სიტყვა შემოდის ენაში, ძალიან ბევრი ბარბარიზმი შემოდის ენაში, გარდა ამისა, ინგლისური ენის გავლენა შეინიშნება აგრეთვე ქართულ მორფოლოგიაზეც. აი მაგალითად შეხედეთ standard package. რა არ მოგწონთ აქ? ქართულად სტანდარტ პაკეტი. სტანდარტული პაკეტი. რატომ წერია სტანდარტ პაკეტი, როგორ ფიქრობთ? ეს მე არ მომიგონია, ეს არის ჩემი პაკეტი, დაზღვევის პაკეტი, რომელიც მე მაქვს დაზღვევისგან და მას პირდაპირ ესე აწერია სტანდარტ პაკეტი. ანუ შეცდომა მიხვდით რაში არა? ინგლისურის გავლენით ქართულად წერია სტანდარტ პაკეტი და არა სტანდარტული პაკეტი. Gold პაკეტი. Ochros პაკეტი. Office manager-ი როგორ უნდა იყოს ქართულად?
ოფისის მენეჯერი, ან სულ ცოტა დეფიციტ მაინც უნდა იყოს, ხო, ან ერთად. აი ეს იყო ძალიან საინტერესო, რომელიც ასევე დაზღვევიდან მივიღეთ, რეზიდენციის ქვეყანა, country of residence. საცხოვრებელი ქვეყნის ნაცვლად რეზიდენციის ქვეყანა. Ანუ ესე იგი ყველაფერი გადმოდის პირდაპირ. ეხლა ნახევარ საათში ძალიან ძნელია ბავშვებო მთელი ეს პრობლემა თავიდან ბოლომდე დაგანახოთ. ამას ცოტა ვრცელი საუბარი ჭირდება, არის უამრავი მიზეზი, რაც ამას იწვევს და მიზეზების ანალიზს ეხლა მე აქ დღეს თქვენთან არ მოუყვები. უბრალოდ ჩემი მიზანია უფრო ფართოდ დაგანახოთ პრობლემათა ის წრე, რომელიც თანამედროვე ქართულ ენაში ქმნის პრობლემებს და ქმნის იმ ვითარებას, როდესაც ჩვენი კულტურული გარემო, ის გარემო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, არის მართლა სერიოზულად დაბინძურებული. აი ამაზე მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება. ნახეთ, catering-ზე და delivery-ზე აღარ არის ლაპარაკი. შეხედეთ events. ანუ აქ არის გადმოტანილი ინგლისური მრავლობითი რიცხვის მაწარმოებელი სუფიქსი ქართულში. ხა აქ event-ის მაგივრად ღონისძიება რომ უნდა იყოს ეს სხვა თემაა, მაგრამ event-ები მაინც ხო უნდა იყოს, ხო? Events, ანუ გადმოტანილია ინგლისური ენის სუფიქსი. აი ასეთი გავლენა, ასეთი ყოვლის მომცველი გავლენა, რომელიც ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის ცოდნის ნაკლებობის ბრალი, უნდა ვაღიაროთ ესა, ეს არის ხშირ შემთხვევაში ინგლისური ენის ცუდად ცოდნა, ხშირ შემთხვევაში ქართული ენის ცუდად ცოდნა, ხანდახან ორივეს ცუდად ცოდნა, მაგრამ მიზეზი რაც არ უნდა იყოს, ფაქტია, რომ ენა ნაგვიანდება და ნაგვიანდება ყველა დონეზე. ეს იქნება ლექსიკა, ეს იქნება მორფოლოგია, სინტაქსი, შემოდის საშინელი კალკები ინგლისური ენის გავლენით. ასევე ძალიან რთული მდგომარეობაა ტერმინოლოგიაში. აი შეხედეთ რა ხდება თანამედროვე ტერმინოლოგიაში. რეციპროკული ტრანსლოკაცია, ტრანზიციული მუტაცია, ინკორპორაცია, რეპარაცია, ინბრიდინგი, აუტბრიდინგი, ადიტიური. თქვენ რო შეადაროთ, როგორი ტერმინოლოგია იქმნებოდა 80-იან წლებამდე, 90-იან წლებშიც კი, ნახავთ, რომ ძირითადად ტერმინოლოგია არის შექმნილი ქართული სიტყვებისგან. დღეს პრაქტიკულად ასეთი ტერმინოლოგია აღარ იქმნება და აი პირდაპირ გადმოდის ეს ტერმინები, რომელიც სერიოზულ პრობლემებს უქმნის დარგებს და კიდევ უფრო მეტ პრობლემას შეუქმნის მომავალში. არის კიდევ ერთი თემა, ბავშვებო, ახლა მე როგორც გითხარით, დღეს ჩვენ არ აგვაქვს ისეთი ფორმატი, ახლა თქვენ კიდევ ერთ ლექციას უნდა მოусმინოთ და არ არის ის ფორმატი, რომ ახლა მე გავშალო აქ და მიზეზებზე და ასე თქვა სხვა პრობლემებზე გესაუბროთ. თუმცა ვინც ამ პრობლემებით ხართ დაინტერესებული, მინდა გითხრათ, რომ ჩემი სტატია სჭირდება თუ არა ქართულ ენას გაინგლისურება, დევს ინტერნეტში როგორც სტატიის სახით, ასევე ლექციის სახით არის ჩაწერილი და ვინც ამ პრობლემებით ხართ დაინტერესებული, უფრო ვრცლად ეს თემა შეიძლება იქ მოისმინოთ. ახლა კი მე მინდა კიდევ ერთ თემას შევეხო, ეს არის აბრების წარწერების თემა. მოგწონთ თქვენი წარწერები, რასაც ხედავთ ქალაქში, როდესაც დადიხართ. მიგიქცევიათ ყურადღება, თქვათ, გეხამუშებათ ეს წარწერები, ფიქრობთ, რომ ეს რა უბედურებაა. ხაჭაპური ხატ. როგორ წარმოგიდგენიათ ახლა მისი ქართული შესატყვისი როგორ იქნება? ბატონო? აბა ნახეთ. ხაჭაპური ხატ. ხაჭაპური ხატ. მოგწონთ ბავშვებო? რა შეიძლება ეწეროს აქ თქვენი აზრით? ალბათ ხაჭაპურის სახლი, ხაჭაპურის ქოხი ქართულად ძალიან სასაცილო იქნება ალბათ, ხო? ხაჭაპურის სახლი. აბა შეხედეთ. Best marked. რა დანიშნულება აქვს აპოსტროფეს აქ თქვენი აზრით? ქართულ ტექსტში აპოსტროფეს რა დანიშნულება აქვს თქვენი აზრით? აი რატო დააწერა ესეთი რამ? ვიღაცას ალბათ მოეჩვენა, რომ ეს ძალიან მაგარი მარკეტინგული სვლა არის და ძალიან დიდ, ასე ვთქვა, დაინტერესებას გამოიწვევდა ამ თემით, ხო? The Children's Place, ხედავთ ქართულ წარწერას? The Children's Place არის ინგლისურად და ქართულად The Children's Place, აპოსტროფით, რა თქმა უნდა. აი, აპოსტროფია ახა. The Children's Place. Second cup. მოგწონთ ესეთი წარწერები? Domino's pizza.
კარგი პიცაა, მაგრამ ეს აპოსტროფი რატო არის აქ? აპოსტროფი მოუხდა. მოუხდა? Baby corneri. Pavilos, ნახეთ? ესე იგი ეს აპოსტროფი, ინგლისური აპოსტროფი ძალიან სერიოზულად მოსწონთ ქართულ მარკეტოლოგებს, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ წარწერაში იჩენს თავს. Full house, full house, full house. აბა ეს ნახეთ? Friends. ამჯერად აპოსტროფის გარეშე, მაგრამ სამაგიეროდ ბოლოში აქვს ესი, ანუ გავლობითის ნიშანი. Friends. Trust Georgia. Georgia. Adiorem uhorco chikhkopte. Adiorem uhorco chikhkopte cafe. ეს არის ბათუმიდან გამოგზავნილი ერთმა ჩვენმა მოძრაობის მიმდევარმა გამოგვიგზავნა. Adiorem uhorco chikhkopte cafe. Be happy. Be happy. Diamond shine. Boutique van. Kavatoni Marina shezukhta ukve. Coffee club. Enjoy. Happy day. Co-working. So you, Marina, so you. Lemon. New house. Jewelry. ეს არის კაზინო. ინგლისურად არის jewel, როგორც ხედავთ, ხო? და სულ ცოტა jewel-ი მაინც უნდა დაეწერათ, ხო? Jewelry. Cito baby. Nail and beauty. Nail and beauty. Nail and beauty. Firework. ეს აღმოვაჩინე, რომ ყოფილა ჩინური სამზარეულო თუ ტაილანდური. Firework ფალიაშვილზეა კი. ეხა გავიცინეთ ბავშვებო, მაგრამ ეხა რა არის, იცით? ეხა წარმოიდგინეთ, ერთი მხრივ ბარბარიზმები, რომლებიც უკვე ზვავივით იქცა და ყოველდღიურად შემოდის ეს დასკიპე და დანექსტები ის სიტყვები და პლაპავს ქართულ სიტყვებს. მეორე მხრივ ეს არაბუნებრივი აპოსტროფესები და მრავლობითი რიცხვის მაწარმოებელი სუფიქსები, რომელიც ასევე ძალიან ბევრ წარწერაში ჩნდება უკვე. ასევე გავლენა ინგლისური ენისა და ეს წარმოუდგენელი კალკები, რომლითაც გაივსო ქართული ენა. აი ეს წარწერები, რომელსაც დავდივართ და ვუყურებთ, ხო, და მე პირადად, არ ვიცი, თქვენ რა რეაქცია გაქვთ და მე პირადად მაქვს ესეთი განცდა, რომ რაღაცა ველური ყიჟინა მესმის ხოლმე. იცით, აი ამ წარწერებს რო ხედავ, ასე მგონია, რომ რაღაცა ჯუნგლებში ვარ და მესმის საშინელი ველური ყიჟინა ყოველი მხრიდან. და ხანდახან ასეთი განცდა მაქვს, რომ თითქოს წერა კითხვა არავინ აღარ იცის ამ ქვეყანაში. და რატომ გადავწყვიტე, რომ ამ თემაზე თქვენთან მესაუბრა დღეს? იმიტომ რომ თქვენ ხართ ამ ქვეყნის მომავალი. თქვენ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებრივ აზრს და ეს საზოგადოებრივი აზრი თქვენც უნდა შექმნათ. თქვენც უნდა შექმნათ ჩვენმა ახალგაზრდებმა. როდესაც თქვენ გაჯერდებით იმით, რომ ეს ცუდია, როდესაც თქვენ გაჯერდებით იმით, რომ ეს ცუდად მოქმედებს ჩვენს, ასე ვთქვათ, ეროვნულობაზე, რომ ეს რყნის ჩვენს ენას, რომ ეს აბინძურებს ჩვენს ენას. როდესაც თქვენ სულყელანი ამითი გაჯერდებით, დამერწმუნდეთ, რომ საზოგადოებრივ აზრს ძალიან ბევრი რამე შეცვლა შეუძლია. ამიტომ მე ერთი ორი სიტყვით გეტყვით იმას, თუ როგორი უნდა იყოს ეს წარწერები, რო არ იფიქროთ, რომ ყველაფერი ცუდად არის თბილისში. რა თქმა უნდა, კარგადაც არის, მაგრამ რადგან ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ, უბრალოდ თქვენ რო იცოდეთ რა არის სწორი და როგორ უნდა იყოს ეს საკითხი გადაწყვეტილი. სწორი არის ის, როდესაც სახელმწიფო ენაზე წარწერა, თუ აბრაზე არის ორენოვანი წარწერა, როდესაც სახელმწიფო ენაზე წარწერა არის მარცხნივ. ვერავით ვის ეს თანამედროვე ტექნოლოგია. როდესაც წარწერა არის მარცხნივ სახელმწიფო ენაზე და უცხოენოვანი წარწერა არის მარჯვნივ. ან თუ არის ზემოდ და დაბლა მარჯვნივ. ბატონო? დაბლა მარჯვნივ.
აქ არის კიდევ მესამე და ეს მესამეც არის ქართულენოვანი. შოპარი არის ძალიან ცნობილი ფრანგული ბრენდი ძვირფასი სამკაულების. ამდენად ბუნებრივია, რომ შოპარი სახელი, ეს არის სახელი, ბრენდის სახელი, ბუნებრივია, რომ ის ქართულად არ გადაითარგმნება, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ავტორმა, აბრების გამფორმებელმა, ფლობელმა უნდა დაიცვას ის წესები, რომლითაც, რასაც ჩვენ ტრანსლიტერაციის წესებს ვუწოდებთ, უნდა დაიცვას ის წესები, რომლითაც ესა თუ ის სიმბოლო, ეს ფრანგული იქნება, ინგლისური, გერმანული თუ ასო, უნდა გადმოვიდეს ქართულ ენაზე. აი ხა მაგალითად ეს არის ფრანგული სიტყვა, ფრანგულად CH იკითხება როგორც შ, ბოლო თანხმოვანი არ იკითხება, ამიტომ შოპარი ეს არის სწორედ ასეთი კულტურულად გაფორმებული აბრის შემთხვევა. როდესაც ხადია სახელი არ ითარგმნება, იმიტომ რომ ეს არის ბრენდის სახელი, და ეს არის საკუთარი სახელი, მაგრამ ამავდროულად სრულად არის დაცული ტრანსლიტერაციის წესები. მაგრამ როდესაც გვაქვს ჩვეულებრივი სიტყვა, როდესაც არის სახელი, რომელიც ჩვეულებრივი სიტყვისაგან შედგება, აი შეხედეთ აქსესუარები, აქსესუარები, accessories, ბუნებრივია, რომ იქ უნდა დაიწეროს ქართული აქსესუარები და არა accessories. ხა ვიღაცა დაწერდა accessories. აი ფალიაშვილზე რო გაიაროთ, ერთ ადგილზე შეგხვდებათ cheese cafe თუ რაღაცა ესეთი. Cheese აწერია ქართულად. Cheese. მეორე ადგილზე არის cheese shop და ყველის მაღაზია. ანუ ყველი ხომ შეიძლება რომ ქართულად თარგმნოთ, ხო? ახლა ეს რა განსაკუთრებული ესეთი ბრენდია რა. ანუ როდესაც არის საერთო სახელი, საერთო ჩვეულებრივი სიტყვა, გამჭვირვალე ლექსიკის მქონე სიტყვა, ის როგორც წესი უნდა ითარგმნოს. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისი, მაგალითად Apple, ყველა მიცით თქვენ რა არის Apple, ხო? Apple. Apple გადმოდის ქართულად და არა ვაშლი, ხო ესეა, იმიტომ რომ ის პრაქტიკულად უთანაბრდება საკუთარ სახელს და ამდენად ეს ყველა საკითხი ინდივიდუალურად უნდა გადაწყდეს. აი შეხედეთ ყვითელი სახლი, წერია გვერდით Yellow House და არა დაუშვათ ქართულად არ წერია Yellow House, თუმცა ასეთი წარწერები არის სამწუხარო და ამის ნიმუშები მე თქვენ გაჩვენეთ. Modern style, თანამედროვე სტილი და არა modern style. ამას იმიტომ გაჩვენებთ, რომ თქვენც იცოდეთ ბავშვებო, რომ არავინ არ მოგატყუოთ, რომ ეს ასე უნდა იყოს ბატონო, ასეთი წარწერები უნდა იყოს, ასეთი წარწერები არ უნდა იყოს. ეს არის სახელმწიფო ენის უპატივცემულობა, ეს არის სახელმწიფო ენის მასხრა დაგდება და იმედი მაქვს, რომ ეს საკითხები დარეგულირდება. სუფთა სახლი, აი ნახეთ, ესეც ასევე სწორი და კულტურული აბრის კულტურული გაფორმების ერთ-ერთი მაგალითი. ესპანელი მეწაღე, აი ესეთი წარწერა არის, თარგმნილია Zapatero Español, არის ესპანელი მეძაღე და არწერია ქართული ასოებით Zapatero Español. ლაღიძის წყალი, ინგლისურად ლაღიძე water არის და არა ლაღიძის წყალი. ხო, ქართული სიტყვებიც ხო შეიძლება? ქართულად წერია ჯერ, არის აი ლაღიძის წყალი. ჯერ ქართულად წერია და მერე წერია ინგლისურად. ან მაგალითად საქართველოს ბანკი, ინგლისურად ხო არ არის საქართველოს ბანკი, არ არის Bank of Georgia, არა? ეს ბათუმში გადავიღე, ეს სურათები ძალიან მომეწონა, ნახეთ, როგორი ის არის იუმორისტული წარწერა, ჭაჭის დრო. ეხა ეს ხომ მთლიანად დაკარგული იქნება, რომ ინგლისურად ქართულ ლათინური ასოებით ეწეროს ჭაჭის დრო. წერია ჩაჩა time. Ну, имеди უნდა ვიქონიოთ, რომ ვიღაცა დაინტერესდება ჭაჭა რა არის, ან იცის, სულ ცოტა ჭაჭა რა არის. რუსებს ნამდვილად ეცოდინებათ, ვისთვისაც ალბათ ეს არის გათვლილი ეს რეკლამა. შემდეგ დავიდოვი მაგალითად ეს სიგარის სახლი. აქ დარღვეულია ის, რომ ქართული წარწერა უნდა იყოს ზემოთ. ახალი ნათება, ნახეთ, new light. თუმცა ბევრ ადგილზე ნახავთ new light. ასეთ წარწერასაც შეხვდებით ბევრ ადგილზე. ისი პარი სილამაზის ცენტრი. აი ყველის სახლი, ამას ვეძებდი, ხო? აი ყველის სახლი არის cheese house და ცოტა რომ გაივლით ზემოთ cheese წერია ქართული ასოებით როგორც რესტორანი. ეხა ეს რამდენიმე მაგალითი იმისთვის მოვიყვანე ბავშვებო, რომ დამოუკიდებლობაც იწყება ასეთი რასაკითხებისაგან. მე მინდა დავიწყე დამოუკიდებლობით და მინდა დაუბრუნდე ისევ დამოუკიდებლობას. დამოუკიდებლობა, რომლის 100 წლისთავის ჩვენ მალე უნდა აღნიშნოთ, ეს არ არის მარტო რაღაცა ესეთი განყენებული ცნება. დამოუკიდებლობა არის თითოეულ ჩვენთაგანში. ეს არის ჩვენი ნება.
რომ შევინარჩუნოთ ეს დამოუკიდებლობა. ეს არის ჩვენი ნება, გავუფრთხილდეთ ჩვენს დამოუკიდებლობას და დამოუკიდებლობის ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი არის ენა. და როდესაც ჩვენ ენას ისე მასშტაბურად დავაბინძურებთ, რომ უკვე კომუნიკაციაც გართულებულია. უკვე ტელევიზორთან ზის ხანში შესული ადამიანი, რომელმაც არ იცის ინგლისური და შვილებს ეხვეწება, რომ გამაგებინე რას ლაპარაკობენ ამ ტელევიზორში. გადამითარგმნე ერთი ჩვეულებრივი ქართულით, რა არის რა ქართულით ლაპარაკობენ ამ ტელევიზორში. როდესაც უკვე ენის დაბინძურებამ ისე დონეს მიაღწია, რომ ის უკვე ხელს უშლის კომუნიკაციას, ადამიანებს შორის ურთიერთგაგებას, იმას, რისთვისაც ჩვენ უპირველეს ყოვლისა გვეძლევა ენა. რაც ეხება ამ წარწერებს, რატო გავჩერდი ამაზე დღეს უფრო ისე ცვლად? ესეც არის ჩვენი დამოუკიდებლობა, ბავშვებო. ეს საკითხი თუ არ დარეგულირდა და არ გამოსწორდა და აი ესეთი ველური წარწერებით აჭრელებული დარჩა, როგორც ჩვენ დედაქალაქი, ასევე რეგიონებში კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა. თუ არ იქნა ქართული წარწერები და არა მარტო ქართული წარწერები, მარტო არ არის საკმარისი წარწერა, უნდა იყოს აზრიანი, რომ ადამიანმა თუ არ იცის ინგლისური, გაიგოს ფულ ჰაუს რისი მაღაზია. არ ეგონოს, რომ ეს არის კაზინო, იმიტომ რომ სინამდვილეში ფულთან შეიძლება დააკავშიროს ხო და იფიქროს, რომ ეს არის კაზინო, სინამდვილეში ეს არის ავეჯის სახლი. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საკითხები დარეგულირდება, იმიტომ რომ ახლად შექმნილი სახელმწიფო ენის დეპარტამენტი სწორედ მუშაობს იმ ცვლილებების შეტანაზე, რომელიც კანონში უნდა შევიდეს. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ცვლილებები შევა კანონში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს წარწერები შედარებით გამოსწორდება და ეს ჩვენი გარემოც, ეს ჩვენი კულტურული გარემოც ყველას ძალისხმევით გამოსწორდება. ყოველ შემთხვევაში, გათვითცნობიერებული ადამიანი უკვე არის ჯარისკაცი ქართული ენის დაცვის სადარაჯოზე. დიდი მადლობა.